ინციდენტების პრევენციის თემაზე სასაუბრო დღეს ერგნეთში მხარეები უკვე 42-ჯერ შეხვდნენ ერთმანეთს. ქართულმა მხარემ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკის წარმომადგენლებთან ერთად ის შემთხვევები განიხილა, რომელიც კონფლიქტურ რეგიონში 31 ივლისის შემდეგ მოხდა. ასევე საუბარი იყო ახალგორის მოსახლეობისთვის გადაადგილების შეზღუდვის თემაზეც. მხარეებმა დაკარგულ და უკანონოდ დაკავებულ მოქალაქეებზეც იმსჯელეს, ასევე განხილვის საგანი იყო გამყოფ ხაზზე მოსწავლეთა ტრანსპორტირებისას შექმნილი პრობლემებიც. ჩვენს მიერ განხილული იქნება ყველა ის ინციდენტი, რომელსაც ადგილი ჰქონდა ბოლო შეხვედრიდან დღემდე. აგრეთვე ჩვენ განვიხილავთ საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიაზე მოწაფეების გადაადგილების პრობლემას. გავაპროტესტებთ მართლმხარდებისა და ღობეების უკანონო ინსტალაციას, აგრეთვე წყლის სისტემების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით და ახალგორის მიმართულებაზე გადაადგილების გართულებასთან დაკავშირებით. ჩვენ ესე შაბეჭდილება გვჭირდება, რომ თვითონაც არ არიან ჯერ ჩამოყალიბებული თუ რა სტრატეგიას აერჩევენ. ამიტომ რაიმე გარკვეული კონკრეტული პასუხი ამ შეკითხვასთან ჩვენ არ გაგვაჩნია, იქიდან გამომდინარე, რომ ვერც ისინი გვაძლევენ გარკვეულ პასუხს.